მოგესალმებით, მეგობრებო. მე ვარ ნინი. ესე იგი, გუშინ მინდო რა მომეყვა თქვენთვის ამბავი, რომელიც გადამხდა, მაგრამ იმდენად ვიყავი ემოციურად გამოფიტულ დაღლილი, რომ უბრალოდ ვერ შევწერი, რისთვისაც ბოდიშს გიხდით. Და მოდით დღეს მოუყვეთ ეს ამბავი. ეს არის ამბავი იმისა, თუ რა შემემთხვა გლოვოსთან და როგორ ექცევა გლოვო თავის მომხმარებელს. Ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ადამიანისთვის იქნება ძალიან საინტერესო. იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ მეც ვიყავი მათი მუდმივი მომხმარებელი და სულ გლოვოდან ვიწერდი ყველაფერს ფაქტიურად, ძალიან იშვიათად ვოლტიდან. Და ანუ არ მქონდა ასეთი არც ინფორმაცია, არც გამოცდილება, როგორც გუში. Როგორც იცით, ვინც არ იცის, გუშინ იყო 11 სექტემბერი და იყო ჩემი დაბადების დღე. Და დილის ვიდეოში ვთქვი, რომ არ მქონდა ტორტი. Და ვაპირებდი სადმე ახლოს გასვლას და ყიდვას. მართლაც და გავედი ახლოს, რომ მეყიდა ტორტი. მაგრამ სამ ტორტის აღებლად გავიდოდი. აღვადგინოთ ზუსტად გუშინდელი დღე, ასეთი სიტუაცია იყო. ჩემმა ერთ-ერთმა გამომწერმა ტატიანა, მოგესალმები ტატიანა და ძალიან დიდი მადლობა შენი საჩუქრისთვის, მომწერა, რომ ნინი, მე მინდა გაგიკეთო საჩუქარი, მართალია მცირედი, მაგრამ მინდა რომ ძალიან გაგახარო. მართალია მცირედი, მაგრამ მინდა რომ ძალიან გაგახარო. ვიცი რომ ძალიან გაგიხარდება. მე რა თქმა უნდა ძალიან გამიხარდა. მას არ უთქვამს რა იქნებოდა, რა თქმა უნდა არც მე არ ჩავკითხები რა იქნებოდა. Და კი ბატონო, ანუ ვუთხარი ჩემი მისამართი ტელეფონის ნომერი. ვინაიდან მე არ ვიცოდი დრო, როდის უნდა მოსულიყვნენ. სწორედ ამ დროს დაემთხვა თურმე, რომ ესე იგი მე გავედი ტორტის საყიდლად, რაღაცნაირად არ მინდოდა თითქოს, ფეხს ვითრევდი, მაგრამ ყველა მეუბნა და სახლში ნინი ჩქარაწადი ტორტი იყიდა, იმიტომ რომ მე უნდა მწვადი შევწოთ და აღარ მოვასწრებთ ამ ყველაფერს და ნუ წავედით აქვე, ჩემთან ახლოს არის დოლჩევი და იმიტომ წავედით აქვე ახლოს, რომ სექტემბერია, მოგეხსენებათ, ძალიან ბევრი მანქანა ასაცობია და ანუ აი ამ მდგომარეობაში ბავშვით სიავლი არ მინდა. შესაბამისად ქალაქის ცენტრისკენ არ წავსულა და აქვე დოლჩე ვიტაში მივედი. ვიყიდე ანუ ნახევარი ლიტრი თეთრი ტორტი, ნაჭრებად რო ყიდიან, ნახევარი შავი. თუმცა ახლა ეს არ ეხება მაგ ამბავს, მაგრამ თურმე სწორედ ამ დროს, როცა მე ვარ გადასული მანქანიდან და ვარ შესული დოლჩე ვიტაში, რეკავს გლოვოს კურიერი. მე რა თქმა უნდა ვერ გავიგეთ, ან ხმაც გათიშული მქონდა, მაგრამ როცა მე ტელეფონთან ახლოს ვარ, ხო ხედავ, ანუ პატარა ბავშვი მყავს სამი თვის და აქედან გამომდინარე, ხმა მაქვს ხოლმე გათიშული, მაგრამ ტელეფონთან ვარ ხოლმე ყურადღებით და ვხედავ, როცა რამე ხდება. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არ მინახავს და სადღაც ნუ ვიყიდე ეს ყველაფერი, გამოვიდა, ნუ სადღაც 5 წუთის შუალედით ვნახე, 5-7 ზუსტად არ ვიცი მოკლედ, ვნახე რომ იყო დარეკილები, გადავურეკე და იყო მოწერილი, მიპასუხე თუ შეიძლება კურიერი. ანუ მე საერთოდ ძალიან ბევრი კურიერი მოდის ჩემთან და ძალიან ბევრი არის ხოლმე არა გლოვოსი, ანუ როცა მაგალითად საჭმელზე არ არის საუბარი, მე არც ვიცოდი რომ გლოვოს კურიერი იყო. და დავურეკე მე თვითონ და მეუბნება კურიერი, რომ თქვენი შეკვეთა უკვე წავიღე, ანუ რადგან ვერ მიპასუხე, წავედი. Ну, არა უშავს ამაზე, არ მქონია არანაირი ფანტასტიკური რეაქცია, დავიწყე ეგრევე გამოსავალზე ფიქრი, იმიტომ რომ ყოფილა ეგეთ შემთხვევები, რომ ან ვერ უპასუხე დროზე, მიჩვენეს, როცა პატარა ბავშვი მყავს, აი ამ სიტუაციებში ყოფილა და ანუ მე რომ დავლაპარაკები ვარ, ანუ შევთანხმებულად რომ ისე მომიტანდა და ანუ შემითავაზებია კიდეც, რომ კიდევ დამატებით გადავხდიდი მოტანის საფასურს. თუმცა ამაზე რა თქმა უნდა ყოველთვის უარი მიცხეს და მომიტანეს აქამდე რაც მოქონდათ ხოლმე. ხო, თუმცა ეხლა გლოვოს კურიერსაც ასე ვუთხარი ზუსტად, რომ მეთქი, უი რა ცუდია აღხსენი სიტუაცია, რომ აი ასე და ასე იყო და იქნება მომიტანოთ. მან ამაზე მომიგო, რომ არა, მე ვეღარ მოგიტან, იმიტომ რომ გაუქმდა შეკვეთა და ეს თქვენი შეკვეთა უნდა წავიღო გლოვოს ოფისში. რადგან მე ვუთხარი, რომ გთხოვთ მაშინ, თუ თქვენ ამას ვერ გააკეთებთ, მომცეთ ტელეფონის ნომერი, მე თვითონ დავრეკავ თქვენს მენეჯერთან, ან ვინც არის ზემოთ მდგომი, რადგან მე ჩემზე არ ადამოკიდებულიო და მე გავარკვევ მეთქი.
ვერ დარეკავად, იმიტომ რომ ტელეფონის ნომერი უბრალოდ მიჩითებული არ არის. მე არ ვიცოდი, ანუ აქამდე არ დამჭირვებია. შესაბამისად, არ ვიცოდი, რომ თუმე გლოვოს ტელეფონის ნომერი არსად არ არის მიჩითებული და რამე რომ გაგიჭირდეს, უნდა მისწერო და ვერანაირად ან Facebook-ზე, ან იქვე ჩატში, გლოვოს აპლიკაციაში და ვერანაირად ვერ იმას ისაუ რა ქვია, დაურეკავ და ვერ დაუკავშირდები, რომ დროული რეაგირება მოხდეს. ხო, და ესე იგი, ნუ შევწუხდი ძალიან ამაზე და ვეკითხები რომ გაუქმდა მეთქი, ესე იგი შეკვეთა. დიახ, გაუქმდაო და ამ შემთხვევაში მეთქი, როცა შეკვეთა უქმდება, თანხა ბრუნდება მეთქი უკან, იმიტომ რომ ეს არ იყო ჩემი შეკვეთა. ილიას შეკვეთა ჩემო მაყურებელმა, ჩემო გამომწერმა. და თუ კი მე არ მომიტანდნენ ტორც, მე ძალიან უხერხულად ვიგრძნობდი თავს, რომ მას თანხა ჩამოეჭრას, როცა ჩემთვის არ მოუტანიათ, ხო, საჩუქარი. და კიო, თანხაო მას დაუბრუნდება ანგარიშზეო, მითხრა. Ну, карги, ак შეწოდა ჩვენი ურთიერთობა. მე ტორტი უკვე ناقიდი მქონდა, გავიგერო თურმე გამოუგზავნიათ ჩემთვის აზატოს ნამცხვარი თუ ტორტი, ნამცხრები იყო, ასე მითხრა იმ ბიჭმა, ზუსტად არ ვიცოდი მე რა იყო, აზატოს ნამცხრები იყო. და ესე იგი, ну, არ მიდარდია იქიან გამომდინარე ტორტი ناقიდი მაქვს და ფიქრობ, რომ ადამიანს თანხა დაუბრუნდა. და ცოტა ხანში წერ ამ ადამიანს, რომელმაც გამომიგზავნა ტორტები და ვეუბნები, რომ აი მე ძალიან უხერხულად ვიგზავნე თავი მეთქი, ძალიან დი ბოდიში გასული ვიყავი, მეთქი აუხსენი მოკლედ ეს სიტუაცია, რაც ახლა თქვენ მოგიყევით აბსოლუტურად ყველაფერი და მეთქი ანუ კიდე აი მეთქი თანხა ანგარიშზე დაგიბრუნეს მეთქი და არაფერს არ მეუბნება. მაგრამ დავეჭუდი და ჩავეკითხე, ანუ დაგიბრუნეს მეთქი თანხა? არაო, თანხა არ დაუბრუნებიათ. ანუ შენ მაგაზე არი დარდო, მაგრამ თანხა არ დაუბრუნებიათ. გასულია უკვე, რა ვიცი, ალბათ 20 წუთი ნახევარი საათი, ზუსტად არ ვიცი. შეიძლება 1 საათიც, არ ვიცი, იმიტომ რომ ამ ბუშტებს ვერავთ, ვემზადებით მოკლედ დღესასწაულისთვის და ანუ დრო არ მაქვს ახლა დანიშნული მაგ მომენტში. და ისე ვურეკავ მე გლოვოს კურიერს, რომელიც უკვე აღარ მპასუხობს. დაურეკე, რა ვიცი, 4-ჯერ, 3-ჯერ, 4-ჯერ და მერე მიპასუხა. და ვეუბნები რომ მეთქი, ანუ თქვენ მითხარით მეთქიო, გააუქმდა შეკვეთა მეთქი. დიახო, გააუქმდა შეკვეთა. და თანხა მეთქი დაუბრუნდებოდა ადამიანს მეთქი. დიახო. ასე გითხარით, მაგრამ თურმე თანხა ადამიანს არ დაუბრუნდება, იმიტომ რომ გააუქმდაო შეკვეთაო. და ანუ იმისთვის რომ როგორ უნდა მოიქცეთ მეთქი, რა უნდა ვქნათ მეთქი, ან ეს პროდუქტი არ დაიკარგოს მეთქი, ან ადამიანს თანხა დაუბრუნდეს. თანხაო მას არ დაუბრუნდებაო, შენ ნამცხვარს არ მოკიტანო. რა ბედი ეწევა მეთქი ამ ნამცხვარს? მიმაქო გლოვოს ოფისშიო. გავბრაზდი. მეთქი რას ქვია, მიგა გლოვოს ოფისში, გადახდი და თუ გინდა მოგიტანოთ შეკვეთაო, თავიდან უნდა გადაიხადოთო, როგორც მოტანის საფასურიო, ასე პროდუქტის საფასურიო. წარმოიდგინეთ, მეთქი რას ლაპარაკობ ადამიანმა, ჩემმა გამომწერმა შეუკვეთა, გადაიხადა თანხა და თქვენ ამბობთ მეთქი, რომ ესე იგი არც მას არ უბრუნდება, თუ გაუქმდა შეკვეთა, უნდა დაუბრუნდეს თანხა. ან კიდე მე უნდა მომიტანოთ პროდუქტი, მეთქი მე მზად ვარ, მე ამბიც რამდენჯერ მოუთხარი, რომ მე მზად ვარ, რომ მე გადავიხადო მოტანის საფასური, თუ მომიტან. რაზეც ის მეუბნება, რომ ჩვენ არ მოვიტანთ, იმიტომ რომ შეკვეთა უკვე გაუქმებულია და უნდა წავიღო გლოვოს ოფისში. კაი, მეთქი მომეცი ნომერი, ჩავეძიე. მე გონა რომ ეს ბიჭი არ მაძლევდა ნომერს. არაო, არ არის ნომერიო. კარგი. მერე შევედი აპლიკაციაში და მოვძებნე იქ ნომერი არსად არ ამითითებული და მერე ავდექი და Facebook-ზე მისწერეო მითხრა. ხო და მოვძებნე Facebook-ზე და მივწერე Messenger-ში. მივწერე Messenger-ში, აუხსენი მთელი სიტუაცია, გადის დრო, პასუხი არ არის, გადის დრო, პასუხი არ არის. მე ვწერ, თან ბავშვი მიჭირავს ხელში და ვერ ვახერხებ რომ მივწერო, ჯერ ხმოვან შეტყობინებებს ვუგზავნი. საერთოდ არც ნახულობენ და მერე უკვე რომ მივხვდი, რომ საერთოდ არც ნახულობენ, დრო გადის, ადამიანს თანხას არ უბრუნებენ, ჩემთვის ტორტი არ მოაქვს და თანდათან ბრაზდები. მერე ავდექი და ანუ ვიწყებ მიწერას უკვე. და ანუ მათაც აუხსენი ეს სიტუაცია მოკლედ რაც იყო. და ვთხოვე რომ იქნებ მომიტანონ როგორმე პროდუქტი და მე გადავიხდი თანხას მიტანისას, ან ადამიანს დაუბრუნონ თანხა ანგარიშზე. ან პასუხობენ ისევ და აი ამის მერე უკვე მე ვუთხარი რომ მე ვარ ბლოგერი ნინი კვირიკე, რომელსაც ყავს 20000. რატო ვუთხარი 20000? აი უკვე 21000-ზე მეტი მყავ ხარ. გამომწერი და მეთქი აუცილებლად გავასაჯაროებ თქო როგორ ექცევი თქვენს მომხმარებელს და იმასაც მეთქი რომ აი როგორ მომილოცა გლოვომ დაბადების დღე. რაზეც დაახლოებით 10 წუთში პასუხი მომდის. და პასუხი არის ასეთი რომ
ასე იგი მომწერეთო მეილიო იმ ადამიანისო, ვინც შეუკვეთა და ანგარიშის ნომერი და მე იუჰუ მიხარია, რომ ვინმე ხმა მივაწნე და ეხა თანხას დაუბრუნებენ, რადგან ანგარიშის ნომერი მომთხოვეს. მივწერე ტატიანას, მთხოვე მეილი, მთხოვე ანგარიშის ნომერი და ტატიანა მეუბნება, რომ ანუ მეც მივწერე და მითხრეს, რომ არა. არა. მე მითხრეს, ანუ მე ტატიანა მეუბნება, რომ მე კურიერმა ჯერ მითხრა, რომ დაგიბრუნდება თანხა, მე დაახლოებით 9:00 საათში მითხრა, რომ არა, არაფერს არ დაგიბრუნდება. ხო, და შენ თუ მაგას შეძლებ, ვაუ, ძალიან მაგარი იქნებაო. ხო. და ესე იგი, გავიდა კიდე ერთი 15-20 წუთი, ანუ დროის შუალში, უცებ კი არ ხსენ რაღაც დროის შუალეთში და მე ადამიანს წერ ჩვენ გადავამოწმეთ. შეკვეთა იქნა გაუქმებული. ამიტომ არაფერი არ დაბრუნდება. ანუ როგორის რაც მითხრა კურიერმა დაახლოებით იგივე. და ამაზე მე ჩავეძიე ძალიან, რომ მეთქი რანაირად, ანუ არის საფასური გადახდილი. ნამცვარი მოგქონდათ, ან გადავიხდი საფასურს მომიტანეთ, ან კიდევ გავაკეთოთ ისე, რომ დაუბრუნდეს თანხა ადამიანს. ანუ ვუთხარი, რომ მე არ შემიკვეთია, ეს იყო ჩემი გამომწერის შეკვეთა. მოკლედ კიდე თავიდან ავუხსენი ეს ამბები. აუ ახლა ტელეფონი რომ ჩამომეტანა, ზუსტად წავიკითხავდი, იმიტომ რომ მე ხსიერება მაინც ისეთი რაღაცაა, ხო იცით? ხო და და მეუბნებიან რომ მიგზავნიან წესებს, ეს ხდებაო ჩვენთანო სამწუხაროდ ვერაფერს ვერ შეძლო, შეკვეთა არის გაუქმებული და მიგზავნიან წესებს და ეს წესები არის ესპანურ ენაზე. ქვემო ჩამოვედი, რა ვიცი, მე ვერ ვნახე ენის შესაძლებელი იმ წუთას. შეიძლება იყო კიდევაც, მაგრამ იმდან დაღელვებული ვიყავი, რომ ვერ ვნახე. მე ძალიან აღელვებულმა მიმწერო, მე კი ქართულ მომხმარებელს უნდა მისწეროთ ინფორმაცია და მიატოვოთ ქართულ ენაზე. მე ესპანური არ ვიცი და მე ხუთე პუნქტი ნახეთო და მე ცოტა ხანში მიგზავნიან ნათარგმნს, რომელიც არის რა თქმა უნდა ისეთი ენით, იურიდიული ენით, ასე ვთქვათ, რომელსაც ჩვეულებრივი ადამიანი ძნელად გასაგებია, მაგრამ ვკითხულობ და ხვდები, რომ იქ წერია, რომ თუ მე თანხის საფასურს გადავიხდი, ისინი ვალდებული არიან ჩემი შეკვეთა მოიტანონ, თუმცა ისინი პასუხს არ აგებენ, როგორ მდგომარეობაში იქნება ეს შეკვეთა. და მე ვწერ, რომ მეთქი მე ვარ თანახმა, აქ გიწერიათ მეთქი, რომ მე თუ გადავიხდი მიტანის საფასურს, მაშინ თქვენ და მომიტანო და მე ვარ თანახმა, რომ გადავიხადო მოტანის საფასური. არის კიდევ 15-წუთიანი დუმილი და მეუბნებიან, კარგით, თუ გადაიხდით მიტანის საფასურს, მოგიტანთ პროდუქტს და იუჰუ, მიხარია. და ესე იგი, მე უთხარი, რა თქმა უნდა, გადავიხდი, უბრალოდ ვკითხე, იმიტომ რომ ახლა ისე არ ყოფილიყო, რომ მიტანის საფასურში ტორტის საფასურით არ შესულიყო. ანუ ვკითხე, მე კი რამდენი უნდა გადავიხადო? მითხრეს, რომ უნდა გადაიხადო 4 და 20. მეთქი არა საუბარი, იმიტომ რომ აუცილებლად გადავიხდი, რადგან იყო ეს გამომწერის და ჩემთვის იყო ძალიან ძვირფასი. და აქედან გამომდინარე, ხო, და მეუბნები, რომ კარგით, მაშინ დაგიკავშირდებათ ჩვენი კურიერი და მიგზავნიან შეფასებას, რომ ის შეფასება დაწერო, ანუ როგორია აპლიკაციაში. სხვა შეიძლება არ შევსულარ, აი მე ვარ ადამიანი, რომელიც ბოლომდე არ მიდის კონფლიქტზე, რომელიც ბოლომდე სულ შეფასებას არ მოგცემს, მაგრამ თუ გააბრაზდა, ხო, აუცილებლად მიაწვება გლობალს კურიერსაც, ვუთხარი, მეთქი რას ქვია, მეთქი ეს, რომ ანუ არც პროდუქტი მიგაქვთ, არც თანხას აბრუნებს, რა ქცევა, მეთქი ეს. ხო, და მე ძალიან არ მიყვარს, როცა ესე უდიერად და ესე უტიფრად მეკცევიან და შესაბამისად, როცა მაგას ხედავ და მე ძალიან გამწარებული ნინი ირთვება ხოლმე და მე ვсё, მე მაგას ვიცი ბოლომდე მიწოლა. ხო და გახარებული ვარ ძალიან, რომ მეთქი მოაქვთ და ამ დროს მირეკავს ვიღაცა და მეურნებიან, რომ გიეკავთ აზატო და მოგახტორტი. ქისაიდან როგორ და ნუ მოკლედ აზატოდან მომიტანა, თვითონ მეთქი გლოვოა, არა აზატო არო, თვითონ აზატოს მიტანი სერვის. და მაგ ამბავს კიდე ცალკე მოგიყვებით, ანუ აზატოდან მომიტანეთ კიდე ერთი ტორტი, არა და აზატოდან ტორტს ველოდები მთელი დღე ორ ცალს წარმოიდგინეთ. მოკლედ უკვე ბნელოდა, რომ მოვიდა გლოვოს კურიერი, მე გადავიღე ვიდეო, რომ თქვენ ჩვენ ჩვენებინა და თავიდან ჩანს კიდევაც, სანამ ფანარი არ ჩავხდა, როგორ ბნელა უკვე სადარბაზოში, საღამოა, მომიტანა და ანუ ამოვიღე თანხა, ამოვიღე კი არა, გავიტანე 5 ლარიანი მქონდა, რომ ეს 4 და 20 და მე კი 5 ლარიანს მივცემ და ვეუბნები, ხო არის მეთქი გადასახდელი მოტანის 4 და 20? არაო, არაფერი არ არის გადასახდელიო, გადახდილიაო. მომიტანეს ტორტი 2
ორი ტორტი იყო შეკვეთილი. Მადლობა ძალიან დიდი ტატიანას, ესე იგი ერთი შავი, ერთი თეთრი, აზატოს დიდებული ტორტი. Შეუკვეთია ჩემთვის, ძალიან დიდი მადლობა შენ და ძალიან შეწუხებული იყო რა ვაიმეო მთელი დღეო როგორ აი ესეთ ემოციებში გამყოფეო და ბოდიშს მიხდი და რას ამბობ ჩემო საყვარელო მინი კატას არ უკბინო ძალიან დიდი მადლობა პირიქით იმიტომ რომ ძალიან გამახარე და გარდა ამისა მე მივიღე საოცარი გამოცდილება გლოვოსთან ურთიერთობის. მე როგორც მათი ერთი ჩვეულებრივი მომხმარებელი, ძალიან კმაყოფილი ვიყავი ყოველთვის მათი და არასდროს არ მქონია ესეთი შემთხვევა. აი ესეთი. რატომ გიყვებით ამას? იმიტომ რომ იცოდეთ. ნახეთ, ჩემთვის არაპირებდნენ მოეტანთ არც პროდუქტი, არც დაებრუნებინათ თანხა. სანამ ბოლომდე არ ვიბრძოლე, სანამ კარგად არ წავიკითხე, მათი იურიდიული წესით დაწერილი და არ გავარკვიე და არ ჩავეძიე და არ ჩავყევი, ხო? მანამ მე ისინი პროდუქტს არ მიბრუნებდნენ და მე ისინი პროდუქტს არ დამიბრუნებდნენ. მე რომ უკან აი ამ ხელ აუდიტორია არ მდგომოდა. ამაში ვარ დარწმუნებული. იმიტომ რომ ესე იგი წარმოიდგინეთ რა ცუდი რაღაცა. ტელეფონი არ ამიცხებული, რომ დროზე რეაგირება მოახდინო, ამიტომ შეიძლება საჭმელი იყოს ძალიან სწრაფად ფუჭებადი, ეს ერთი, ხო? მერე მეორე, ანუ როცა წერ, რა ვიცი, ნახულობენ, кайხნის მე, და აწერია კიდევაც მესენჯერში, პასუხობს დღის განმავლობაში. ანუ кайხანი უნდა ელოდო, რომ გიპასუხონ და მერე ცო გიპასუხებენ, ესე შეიძლება საერთოდ არც ნახონ, რა ვიცი, მე რომ დავიწყე იქ წერა, რომ აი ეს ვარ და მოუყვები და მერე ნახეს, მე არ ვიცი, შეიძლება ენახათ ისე, მაგრამ შეიძლება არც ენახათ, იმიტომ რომ იქამდე გაუგზავნე 10 ხმოვანი შეთხობინება, ნუ кай 7 მაინც, რომელიც არ უნახიათ საერთოდ, ხო? ხო. ას. და ასე ჩემ ერთ-ერთმა გამომწერმა იმ ვიდეოს ქვერ, სადაც სანახევროდ მოუყევი ეს ამბავი დაწერა, რომ ესე იგიო მეო ძალიან არ მიყვარს ევა ჩამოვიდა, აღარ მიყვარს გლოვო იქ, იმიტომ რომ 60 ლარის პროდუქცია შეუკვეთე McDonald's-ში და უნდა კურიერმა მითხრა ვერ გიპოვე, გაუქმდა შეკვეთაო და არც თანხა დაუბრუნებიათ, არც პროდუქტი არ მოუტანია. ანუ ასეთი შემთხვევები ხდება. დაწერეთ კომენტარებში თქვენ, თქვენს ნაცნობს, თქვენს ახლობელს, ოჯახის წევრს, ვინმე თუ ქონია მსგავსი შემთხვევა და თუ მოგიგვარებიათ და როგორ მოგიგვარებიათ. ანუ ჩემი აზრით, თანხა მაინც უნდა ბრუნდებოდეს, რა ვიცი, ამ პროდუქტი უნდა მოგაწოდონ. თუ კი შენ თანახმა ხარო, კიდევ ერთხელ მოტანის საფასური გადაიხადო იმ პროდუქციაში, როგორსაც მოგაწონ, იმიტომ გეუბნებიან, რომ ჩვენ პასუხს არ ვაგებთ, როგორია, ხო? აი თუ შენ მაგ შემთხვევაში თანახმა ხარ, რომ მოგიტანონ, ყველაფერი ჩვენ მოგიტანონ, მაგრამ მე უმბლებოდა კურიერი და ესეც მეუბნინო, ჩვენ გაუქმდა შეკვეთა და არც შეკვეთა მოგვაქვს და არც პროდუქტს აღარ არც ფულს არ ვაბრუნებ. როცა მე თვითონ თავაზობდი, რომ მომიტანე და თანხას გადავიხდი. მოკლედ, მეგობრებო, დაწერეთ ვის ქონიათ მსგავსი გამოცდილება, მსგავსი სიტუაცია. მე არ ვიცი როგორ არის გლო იმაზე ვოლტზე, ძალიან დავინტერესდი როგორ არის მათთან. ალბათ არალოდოთ ანალოგიურად იქნება, არ ვიცი. მაგრამ ძალიან კარგია ახლა, რომ მე ვიცი, ძალიან ცუდია, ძალიან დიდი მინუსია ის, რომ ნომერი არ აქვს მითითებული. მაგრამ ძალიან კარგია, რომ ახლა მე ვიცი, რომ მე მაქვს უფლება მოვითხოვო ჩემი პროდუქცია, როგორ მდგომარეობაშიდან იყოს, თუ კი ხელმეორედ გადავიხდი თანხას. და ყოველთვის ახლა ყოველთვის ძალიან ყურადღებით ვარ ხოლმე ტელეფონთან, როცა არ მაქვს შეკვეთილი და ამიტომ ასეთი რაღაცა არ მომსვლია მე. მაგრამ როცა სხვა უკვეთა, შენ სავარაუდოდ დრო ხო არ იცი როდის მოაქვს. აი ამ დროს ხდება ესეთი რაღაცა, ხო? და ნუ გამოცდილება, ახლა სიმართლე გითხრათ, ჩემი გამოწერილი რო ყოფილიყო, მე მთელი დღე ამას არ დავახარჯებდი, იმიტომ რომ იმდენად ემოციურად გამოფიტული ვიყავი საღამოს. ეს ვიდეო უბრალოდ ვერ ჩაგიწერა, არ თუ ლაპარაკის თავი არ მქონდა, ვაფშე არაფრის თავი არ მქონდა. ჩემი ის ტორტი, რომელიც მე თვითონ ვიყიდე, ეგეც მაგაზეც კი არ ამინთია არაფერი, საერთოდ არც შუშხუნა, არც არაფერი, არც იმ ტორტებზე მერე გავჭერით ის ტორტი, რომელიც მოიზატანეს აზატოდან შავი. მაგრამ ანუ აი ეს აღნიშნა, ეს შუშხუნები რაღაცა, ეგ ყველაფერი აღარ ყოფილა, იმიტომ არც ნერვი მქონდა, არც სურვილი მქონდა, არც ხალისი მქონდა, აი როგორც ლიმონი გამოგწურა, ეგეთი გამოწვლილი ვიყავი და თუ მასეთი ხარ ხო, რა ჯანდაბადგინა მერე ის საჭმელი ხო, რომ მოგიტან ეს გლოვო. და კიდევ და კიდევ ვიზახი, რომ ჩემი გამომწერი ძალიან დიდი მადლიერი ვარ, რომ ეს
სიხარული ჩემთვის უნდოდა და მომანჭა და ასევე გამოცდილებად მივიღე, მაგრამ აი როგორც ერთი ჩვეულებრივი მომხმარებელი გლოვოზე ალბათ საბოლოოდ და სამუდამოდ ამიცრუვდა იმედი. არა და სულ მეუბნებოდა რას უგლოვო, გლოვო გაგიდის, ამიტომ მართლა ძალიან მიყვარდა. Აი ასე ახლა ბოლოში ამ ვიდეოს დავურთავ, როგორ მოიტანა კურიერმა ეს ჩემი ტორტები და იმასაც როგორ მდგომარეობაში იყო. საკმაოდ კარგ მდგომარეობაში იყო, თითქმის არაფერი არ ჭირდა. ცოტათი იყო მიჭეჭრილი ერთი ტორტი და მეტი არაფერი. მე არც ვიცოდი რა ორი ტორტი იყო. რას დამცინი ხართ? ატრიალებს ეს. ჯიჯაში. ხო. ხო და აი ასე მეგობრებო. ასეთი მხიარულობა იყო და ახლა ჯამში რა გამოვიდა. მოდი დადებითი ნოტათი დავამთავროთ. მე ხო ყველაფერს ვამბობ ყოველთვის, რა, ყოველთვის პოზიტივზე ვაკეთებ აქცენტს. ნახეთ ახლა რა გამოვიდა ჯამში. მე მაქვს ჩემი ნაყიდი ტორტი ორი სახის, ვთქვათ რომ ეს ერთი ტორტია. მაქვს ერთი ტორტი, რომელიც დამატებით კიდევ შემიკვეთ ეს და გამომიგზავნეს და საიდან გამომიგზავნეს და როგორ გავიგეს, ვინ იყო და რამდენი ვარკვიე ეს ამასაც გეტყვით. კიდე ერთი ტორტი აზატოდა, რომელიც ჯერ არ გაჭრილა და კიდე ორი ტორტი აზატოდა, რომელიც გამომიგზავნა ტატიანამ. ანუ ჯამში მე დღეს მაქვს 4 ტორტი და შემიძლია კიდევ 3 დღე, ვიზა იმ ჩემი დაბადების დღე და ამ კვირას შემიძლია არც ავიწონო. იმიტომ რომ როგორც შეიძლება ჩემმა თქვა, შეგვიძლია პურიზნოსო ტორტით ვიკვებოთო. აი ესე მეგობრებო, ასე. მოკლედ, აი ასეთი ამბავი მოხდა, ასეთი რაღაცა შემემთხვა. ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი, მიწოლას ყოველთვის აქვს აზრი. როცა შენ მართალი ხარ, მართალი იმ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ანუ მე ვერ ვუპასუხე, მაგრამ ანუ როცა მე ვეუბნებოდი თვითონ კურიერს, მე გადავიხდი თანხას და მომიტანეთ, ხო? ვფიქრობ, რომ მე ძალიან მართალი ვიყავი ამ შემთხვევაში, ან როცა თანხა დააბრუნეთ მეთქი, ვეუბნებოდი. აქაც მოტანე საფასური, ისაც გადახდილი იყო და ამაზე არ იყო ხო საუბარი. ანუ საუბარი იყო პროდუქტის ღირებულების დაბრუნებაზე. ის თვითონ ეს ყველაფერი ჩემი გადახდილი არ იყო, როგორც გითხარით. ამიტომ ყოველთვის დაიცავით თქვენი თავი, თქვენი პოზიცია და მარიამ მითხრა, მარიამ ჩხაპელია არის იურისტი და მან მე მითხრა, რომ უნდა მიაწვე ხოლმე და რაღაც დონეზე უნდა ერკვეოდე კიდევაც კანონმდებლობაში იმისთვის, რომ შენი სიმართლე დაიცვა და ეს იყო იმ ობიექტებთან დაკავშირებით, სადაც მე მივდივარ ხოლმე და ვიდეოს არ მაღებინებენ და ძალიან კარგად დამიხსნა ჩემი უფლებები ამასთან დაკავშირებით, რისთვისაც მას ძალიან დიდი მადლობა. ხო, მოკლედ, ასეთი იყო ეს ვიდეო. ახლა ბოლოში დავურთავ კიდე, ანუ გლოვოს კურიერი რომ მოვიდა იმას და როგორი იყო ტორტები, მაგან ბავშვს და ეს უკვე ღამის დროა და ღამის პერიოდია. ანდა იმ ჩემ ნაყი ტორტებსაც გაჩვენებთ, თავისი შუშხუნები რომ ქონდა ზედ დაკრული და არანაირი სურვილი როგარ მქონდა მათი გახსნის. და ეს ვიდეოც ვერ ჩაგიწერეთ, აი ეს დღეში ჩამაგდო გუშინ გლოვომ. არა და როგორ მიყვარდა. ჯერ კიდე მიყვარს გულში, გულის სიღრმეში, მაგრამ აი ძალიან ნაწყენი ვარ ამის გამო. მოკლედ მეგობრებო, ასეთ იყო ეს ვიდეო. თუ მოგეწონათ, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი თუ აქამდე ეს არ გაგიკეთებიათ და ასევე ველოდებით თქვენს კომენტარებს, თუ გქონიათ მსგავსი სიტუაცია, ან თუ ხსმენიათ მსგავსი სიტუაციის შესახებ. გინდათ არ იყოს გლოვა, გინდათ იყოს სხვა მიტანის სერვისი, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ როცა ინფორმირებული ხარ, ეს რაღაც პონტში, ასე ვთქვა, ჟარგონულად იმასაც ნიშნავს, რომ შეიარაღებული ხარ. და ინფორმირებულობა ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ 21 საუკუნეში შეგვიძლია, რომ ერთმანეთს ეს ინფორმაცია მივაწოდოთ. ძალიან მიყვარხართ, კოცნით და დროებით გემშვიდობებით. ახლა მე და თქვენ წავალთ და დილის ყავას ჩემს 4 ტორტსთან ერთად დავლებ და გაჩვენებთ იქ რა ამბები ხდება. ანუ არა 4-20 ის გადახდილი და დაარას. ხო. მე უბრალოდ მომიტანე. ფიალი. ხო სადა. ანუ არაფერი არ იქნება გადასახდელი. არა. ოში. ეს არა. სწორშოთ. შეიძლება ოპა ისო. ეს ერთი. დიახ. რაღაცა ვიშე. ეს ის.
Hi, mein Gott, wann hat wie gab ich das Schwitashi? Da wird die Torte. Hi, nachher Ramchela, ich habe Putwit. Da wird sie nachher, da wird die Stress, sie sind sehr dankbarolim. Argamichnia, da es ist etwas, da klar ist nachher Romeli Drom. Damit können Mogi Robite haben. Radom Argamichnia. Ай ეს ტორტი და რა მოხდა? რამაც მთელი დღე შეცვალა და ძალიან მოქმედა. Ай ვიმხვინავს აქ ქალბატონი. Უბრალოდ მომიტან ეს ორი ტორტი, ეს ორი ტორტი იყო დღეს შეკვეთილ ჩემთვის. ეს მესამე საიდან გაჩნდა, არ ვიცი. Და მითხრა ორიც არის შემოგვეთეო გლოვოთი და ესე იგი მომიტანა გლოვოს კურიერმა აგერ 5 ლარი მქონდა გამზადებული რომ მიმეცა მაგრამ არ გამომართვა ბარათით იყო გადახდილი ეგეთო მომეხმარი აბა ჩამოდე ერთი ნელა რომ არ თქვა ნინი დააზიანაო ვნახოთ ერთი ვაუ აი ეს ერთი და ეს მეორე და მესამე ტორტი ამას ვისგან არის? ვერაფერი ვეღარ გავიგე. რა მაგრობა ნახეთ. ნახეთ პროსტო. ეს ვაფშე ღია იყო. ეს ცოტა დაზიანებულია. Მე მიხსენ რომ გამომართვენენ მოტანის საფასოს, მაგრამ ეგეც არ გამომასწრეს. ჰედავ შენ, როგორი მნიშვნელოვანია რომ შენი პოზიციები დაიცვა. ნახე. ახლა ვკითხოთ ტატიანას რა ხდება. ახლა დღეს მთელი დღე ტორტებში ვარ, ნახეთ რა ხდება. ერთი ტორტი, მეორე ტორტი. ესენი გლოვოს დილას უნდა მომეტანა და მთელი დღე საქმის გარჩევები გქონდა და არ მომიტანეს აქამდე. და ეს მესამე და ესიც ასატოსია. ეს ტორტი, არ ვიცი საიდან არის. ეს ორი ვიცი ვისგან არის. და ეს მესამე ვისგან არის, არ ვიცი. ჯერჯერობით. ესეთი ამბავია. ხო, ხრუშა! ხრუშა!